გეკითხებით. ტატო გელოვანი. გელოვანი. თავადური გვარი გქონიათ. თავადური. მეც არ ვთქვი რატომ მეძახიან ბავშვობიდან თავადოს. მადლობა. ტატო, თანაშემწის თვისებები ნამდვილად გაქვთ, აშკარად. აჰა, და მაინტერესებს რაიმე გამოცდილება თუ გაქვს ამ სფეროში. სფეროში არანაირი, მაგრამ გამოცდილება თავისთავად მაქვს. გასაუბრებაზე ვარ მოსული მაინც. ხო. ნუ კარგია რომ გამოცდილება არ გაქვს, მაინც ჩვენ სიახლეს ვეძებთ, რა ვიცი, ხო. და მოდი ერთი შეკითხვა მაქვს. ნუ შეიძლება მოგეჩვენოს, რომ ეს არ არის ამასთან კავშირში, მაგრამ ჰობი თუ გაქვს რამე? ჰობი? ანუ თვითონ ჰობი, ხო? ხო. ჰობი. ესე იგი, ესე როგორ გითხრა, აბა, მაგრამ ანუ მეგობრები მეუბნებიან, რომ ჰობი გაქვსო. კარგი.